საინტერესო პროცესები ვითარდება უცხოულ გავლენის გამჭვირვალობის კანონის შესახებ, როგორც ადგილობრივ, ისე საერთაშორისო ზონაზე. ჯოზეფ ბორელმა განაცხადა, ზოგიერთმა წევრმა ქვეყანამ მიიჩნია, რომ ეს გამჭვირვალობის ქართული კანონი არც თუ ისე მნიშვნელოვანია, არც თუ ისე სამწუხაროა. ამ კანონს ძალიან ბევრი მომხრე სახელმწიფო და პოლიტიკური ძალა გამოუშვა. ვიქტორ ორბანის მრჩეველმა, ბალაშ ორბანმა განაცხადა, უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ ქართული კანონის მსგავსად ევროკავშირმაც უნდა მიიღოს ესეთი კანონი. თავად უნგრეთს აქვს მიღებული 2017 წელს მსგავსი კანონი, რომელიც უფრო მკაცრი კანონია ვიდრე ქართული. ამის გამო ევროკავშირს აქვს მიღებული უნგრეთის წინააღმდეგ სანქციები. ეს არ არის პირველი სანქცია უნგრეთთან მიმართებაში. მას აქვს LGBT პროპაგანდის წინააღმდეგ მიღებული კანონის წინააღმდეგ სანქციები დაწესებული. სერბეთშიც დაიწყეს მსგავსი კანონზე მუშაობა. სერბეთის სოციალისტური პარტიის ლიდერმა ბოიან ტორბიციმ განაცხადა, საკუთარი ქვეყნისა და ხალხის ღალატი არ შეიძლება ითვლებოდეს მაღალშემოსავლიან საქმიანობად. ამ კანონზე მუშაობა დაიწყო თურქეთმაც. ჩვენ მეზობლად აზერბაიჯანს აქვს ცოტა სხვა სახელწოდებით, მაგრამ შინართის მსგავსი კანონმდებლობა. აზერბაიჯანის აღმოსავლეთით, შუა აზიის სახელმწიფოებში, რომ წავიდეთ, ნახავთ, რომ ეს კანონი აქვს მიღებული ყაზახეთს, ყირგიზეთს. შუა აზიის დანარჩენ რესპუბლიკებში, მაგალითად თურქმენეთში, არც კი არის მსგავსი კანონის საჭიროება, რადგან იქ არ არის NGO-ები საერთოდ. მის აღმოსავლეთში, რომ წავიდეთ, ნახავთ, რომ ჩინაც, რომელიც კასათ აკონტროლებს უცხოურ ფინანსებს მის სოციალურ და პოლიტიკურ ცხოვრებაში, გამოდის, რომ ევროპიდან ჩინეთამდე, ეგრეთ წოდებული შუა დერეფნის ქვეყნებში, ან უკვე მიღებული აქვთ ეს კანონი, ან აპირებენ მის მიღებას. რატომ გახდა ეს კანონი ესეთი პრობლემური სხვადასხვა ქვეყნებისთვის? მე არ დავიწყებ იმაზე საუბარს, რომ NGO-კრატია ჩამოყალიბდა ლიბერალური იდეოლოგიურ ჰეგემონიად, რომელიც უზრუნველყოფდა ქვეყნის შიგნით ლიბერალების ბატონობას. ისინი დისკურსულ ნაწილს აკონტროლებდნენ, ინიციატივებს ახდენდნენ სხვადასხვა კანონპროექტის, მათ შორის ანტიდისკრიმინაციული კანონის. სხვადასხვა ისეთ კანონს, რომელიც უზრუნველყოფდა გარკვეულ წესრიგს. ისინი საჯარო დისკურსში ხშირად იყენებდნენ იდეოლოგიურ და პოლიტიკურ მოწინააღმდეგეების მისამართით ისეთ ტერმინებს, როგორიცაა რუსეთუმე, ქვეყნის გამყიდველი და ასე შემდეგ. პრაქტიკულად საუნივერსიტეტო სივრცე NGO იდეოლოგიურ სივრცედ გადააქციეს. თუ კი ადრე განათლების პოლიტიკას სახელმწიფო აწარმოებდა, ამიერიდან NGO მაიღო ეს ფუნქცია. იქ სადაც 90-იან წლებში სახელმწიფო გავიდა, იქ შევიდა NGO. ეხლა კი როდესაც სახელმწიფო მოძლიერდა, როდესაც დაიწყო საკუთარი სუვერენობაზე ფიქრი, მან დაიწყო თავის ფუნქციების დაბრუნებაც. ბრუნდება დაკარგული სივრცეები სუვერენულ სახელმწიფოში. ეს პროცესი ასევე დაკავშირებულია მსოფლიო წესრიგის ცვლილებასთან. ინგრევა ლიბერალური ჰეგემონია და დამოუკიდებელი სახელმწიფოები ზრდიან საკუთარ სუვერენულობას. გასაგებია, რომ ეს აჟიოტაჟი ამ კანონის შესახებ თითიდან არის გამოწვეული. სინამდვილეში მთავარი პრობლემა, რაც ხდება, არის ის, რომ კანონი უბრალოდ დემონსტრირებს სუვერენიტეტის ზრდას და ახალ რეალობას. ისინი, ვინც აქამდე ითვლებოდნენ ღმერთებად, რომელთა სიტყვას უკრიტიკოდ უნდა მიგვეყო, თუ არა და NGO რისხვა თავს დაგვატყდებოდა, დღეს უწევთ ერთმანეთის ინტერესების გათვალისწინების ენაზე საუბარი. ეს კი მათ საკრალურობაზე სერიოზული დარტყმა, მაგრამ ეს უკვე გარდაუვალი პროცესია. გლობალურ სამყაროში ლიბერალური ტირანიაზე იმარჯოს სუვერენიტეტის პრინციპი და ამასთან შეგუება ყველას მოუწევს.